Михаил Саакашвилма მუცოცხეობაში უბედური შემთხვევის შედეგად გარდაცვლილთა ოჯახის წევრებს სამძიმარი გამოუცხადა. მუცოცხეობაში ავტოავარია გუშინ საღამოს მოხდა. ჯიპის ტიპის ავტომანქანა, რომელშიც 10 ადამიანი, მათ შორის 3 მცირეწლოვანი ბავშვი იმყოფებოდა, ხევში გადავარდა. 7 ადამიანი, მათ შორის 3 მცირეწლოვანი ბავშვი დაიღუპა. Ბავშვებმა ხევსურეთში მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაკარგული 3 წლის ბავშვის ცხედარი აღმოაჩინეს. ამის შესახებ მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორის მოადგილე გივი ამირხანაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ბავშვებმა მდინარე არღუნის ნაპირზე 3 წლის ბავშვის ცხედარი იპოვნეს, რომელიც ხევსურეთში გუშინ მომხდარი ავარიის შედეგად 6 ადამიანთან ერთად დაიღუპა. ამ დრომდე გრძელდება კიდევ 4 თვის შვილისებრნა. Არ ვეცით, ვიცით რომ შატლში იყვნენ გადასულები და მეტი არაფერი არ ვეცით. რომ დაიხოცნენ ეგავიგეთ რა და ძიმარზე მეტი ვართ. ძალიან კარგი ოჯახი რა. არ ვეცი, როგორ უნდა ახსნა ადამიანმა ისეთი ოჯახი იყო. უაღრესად პატიოსანი, ერთგული, გაგებული რა, არ ვეცი რა. უბრალოდ ჭირს ისეთ ადამიანზე ლაპარაკი, როგორც ბერდო და სოფო იყვნენ და ძალიან ცუდი სიტუაცია ხუნდეთ ეგ ვიცი. მანქანა ამოყვანილია. გადაცვლილი არის 7 ადამიანი. დაზიანებული, დამტვრევლები არიან 3 ადამიანი. Поэти, филологи და უბრალოდ ხევსური ვაჟკაცი ახასიათებენ გელა დაიაურს მეგობრები, ახლობლები და უბრალოდ ნაცნობებიც. 36 წლის დაიაურს გუშინ საღამოს მეუღლე და 2 მცირეწლოვანი შვილი გარდაეცვალა. დაიაური ოჯახთან ერთად ხევსურეთის სოფელ მუცოში ცხოვრობდა. ამავე სოფლის სკოლაში ქართულ ენასა და ლიტერატურას ასწავლიდა. მისი მეუღლე თეონა ქუმციაშვილი 26 წლის გახლდათ. ის მეუღლესთან ერთად ქართული ფოლკლორის განვითარებისთვის აქტიურად მოღვაწეობდა. უბედური შემთხვევა ავტოავარიის გამო მოხდა ჯიპს, რომელშიც დაიაური ოჯახთან ერთად იმყოფებოდა მისი მეგობარი. ასევე ხევსურეთში მცხოვრები 28 წლის ბერდია არაბული მართავდა. არაბულთან ერთად მისი მეუღლე და 4 თვის შვილი გარდაიცვალა. 21 წლის თეონა ჯინჯარაულს ავადმყოფოდან ცოტა ხანში გაწერენ. პაციენტს ქალატვინის დახურული ტრავმა და სხეულის დაჟეჟილობა აღინიშნება. ექიმების განცხადებით მის სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება. ავტოავარიას მუცოცხეობაში, როგორც გვემო გახსენეთ, 7 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ჩატარებულია ყველა საჭირო კვლევა. ამჟამად მის მდგომარეობა სტაბილურია. სიცოცხლის დაზიანებები არ გამოვლენილა. მრავლობითი დაჟეჟილი უბნების სხეულზე ხალატვინის დახურული ტრავმა. და დაახლოებით რამდენ ხანს მოუწევს მას დარჩენა? თუ ყველაფერი სტაბილურად იქნა, უახლოეს საათებში გაეწერება ბინაზე. ვიწრო გზა იყო და ალბათ თან ხო იშლებოდა აშალი მიცა იყო და ალბათ ამის გამო გადავარდა მანქანა და ჩავარდნენ წყალში და ის იყო. სალოცავში იყვნენ, ათენგენობა არის დღესასწაული ჩვენთან ეს დღეები და იყვნენ წასულები მანქანით, უკანბრუნდებოდნენ და მოხდეს. ბავშვი ადეკვატური იყო, ნორმალურად აზროვნებდა. ყველაფერი უბრალოდ თქვა, რომ როცა ეს ამბავი მოხდა და წყლიდან ამოიყვანეს, ღებინება ჰქონდა, ბუნებრივი ალბათ ტვინის შერყევა მიიღო და ამიტომ შობლებმა საჭირო ჩათვალეს, რომ წამოეყანათ და მეთავსებნად გამოკვლევაზე ჯერჯერობით და ნახოთ გამოკვლევა რა შედეგ რა პასუხს მოგცემენ. მაისის თვითმმართველობის არჩევნები მნიშვნელოვან ნაბიჯს წარმოადგენს ქართული დემოკრატიის გამყარების პროცესში, ნათქვა მე ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის დემოკრატიის მხარდამჭერი კომისიის ოფიციალურ წერილში, რომელიც დღეს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე მიიღო. წერილში ამერიკელი კონგრესმენები მადლობას უხდიან საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს საარჩევნო კოდექსზე მომუშავე ჯგუფის შექმნისა და ამ პროცესში არასაპარლამენტო ოპოზიციის ჩართულობის ძალისხმევისთვის. წერილს ხელს დემოკრატიის პარტნიორობის თავმჯდომარე კონგრესმენი დევიდ პრაისი და კონგრესმენი დევიდ დრაიერი აწერენ. ეს ასევე საუბარია 2012 წელს დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებზე, სადაც აღნიშნულია, რომ კონგრესის დემოკრატიული პარტნიორობა გამოთქვამს მზადყოფნას, გაუწიოს მხარდაჭერა საქართველოს პარლამენტს მის ძალისხმევაში, რათა გაგრძელდეს დემოკრატიული ინსტიტუციების გამჭვირვალე და ეფექტური მუშაობის გაუმჯობესება.
საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისია პრეზიდენტის კონსტიტუციის პროექტის პარლამენტიდან უკან გამოთხოვნისკენ მოუწოდებს. ამის შესახებ საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიის წევრებმა დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს. კომისიის თავმჯდომარის მინდია უგრეხელიძის განცხადებით რეალურად აღნიშნული პროექტით არაფერი არ იცვლება და მასში თვალთმაქცური ცვლილებებია შეტანილი. მისივე თქმით, პროექტით კვლავ უფრო ბრჩება პოლიტიკური ოპოზიცია და ასევე არაფერია გათვალისწინებული თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო გარემოს შესაქმნელად. საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიის წევრის იურისტ ლია მუხაშავრიას განცხადებით, პროექტის მიხედვით, რომელიც პრეზიდენტის მიერ უკვე წარდგენილია პარლამენტში, გუბერნატორების თანამდებობა კვლავ დანიშნადია. კომისიის წევრები მიხეილ სააკაშვილს ურჩევენ გამოითხოვოს კონსტიტუციის გადასინჯვის პროექტი, რადგან მათი განმარტებით საქმე ქვეყნის ძირითად კანონს კონსტიტუციას ეხება. ჩვენი საერთო ჯამური დასკვნა გახლავთ ის, რომ შემოთავაზებული ცვლილებების პროექტი უკან არის გასახმობი და ის ვერ უპასუხებს იმ ამოცანებს და იმ პრობლემებს, ვერ დაარეგულირებს, რაც კონსტიტუციური ცვლილების გზით უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ შემოთავაზებული პროექტით კვლავინდებურად უფლებოდ რჩება პარლამენტი. ეს ცვლილებები ჯამში ქმნის სურათს, რომ პრეზიდენტმა უნდა გამოითხოვოს ეს ინიცირებული ვარიანტი, იმის გამო რომ ამ ვარიანტის გარშემოც არც პროცესის ნაჭის არ ყოფილა თანხმობა საზოგადოებრივ პოლიტიკურ ჯგუფებს ხდა, ხოლო ისე როგორც შინაარსობრივ ნაწილში არის ძალიან ბევრი შენიშვნა, რაც გვიჩენს დასაბუთებულ მოთხოვნის გაკეთების საშუალებას, რომ ეს გამოთხოვილი იყოს. ბევრი რამ არის დასამუშავებელი, ბევრი რამ არის მიუღებელი და ბევრი რამ არის გადასასინჯი. ესე იგი, ის ცვლილებები, რომლებიც უკვე არსებული კონსტიტუციის გადასინჯვას ემსახურება, საკუთრივ საჭიროებენ გადასინჯვას. ნინო ბურჯანაძე ექსპერტებს შეხვდა. შეხვედრაზე ახალ საკონსტიტუციო მოდელზე ემსჯელეს, როგორც ნინო ბურჯანაძემ აღნიშნა, მისთვის მიუღებელია პარლამენტში ეს ცვლილება და დასინა, რომ ეს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში დარჩენის კიდევ ერთი მიზეზია. მისი განმარტებით, მათი შეხვედრის მთავარი მიზეზი ქვეყნის განვითარება და სოციალური პრობლემებია. ნინო ბურჯანაძის განცხადებით, ის განაგრძობს მუშაობას იმ საკონსტიტუციო მოდელზე. უპირველეს ყოვლისა მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ კატეგორიულად მიუღებლად მიმაჩნია ამ პარლამენტის მიერ კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა, მით უმეტეს როცა საუბარია რადიკალურ ცვლილებებზე. ფერ მიმართულია ერთადერთი მიზნისაკენ, რომ გაუხანგრძლივდეს სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნა. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ მსჯელობას, ჩვენ ისევე როგორც ყველა სხვა მიმართულებით ქვეყნის განვითარების, სოციალური ჯანდაცვის, ეკონომიკის, საგარეო პოლიტიკის, კონფლიქტების დარეგულირების თუ სხვა მიმართულებებით, ბუნებრივია როგორც პარტია ვმუშაობთ იმ მოდელზეც, როგორი მოდელი წარმოგვიდგენია მომავალი საკონსტიტუციო მოწყობა ქვეყნისათვის, და ამ თემასთან დაკავშირებით დღეს ექსპერტებთან ერთად ვუშველებთ. ნინო ბურჯანაძე, სარჩელი ტელეკომპანია რუსთავიორს, დრონიჯისა და პრაიმ ტაიმის წინააღმდეგ პარტიის წარმომადგენელმა თეიმურაზ მურღულიამ საქალაქო სასამართლოში შეიტანა. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ამ მედია საშუალებებს პატივისა და ღირსების შელახვისა და ცრუ ინფორმაციის გავრცელებისთვის უჩივის. საქმე ეხება სამ მედია საშუალებაში ნინო ბურჯანაძის შესახებ გავრცელებულ სხვადასხვა ინფორმაციას. დრონიჯის ყოფილი სპიკერი სტატიის გამოედავება, რომლის მიხედვითაც მოსკოვის მერის იური ლუშკოვის გარემოცვამ და კრემლთან დაახლოებულმა რუსმა ბიზნესმენებმა ნინო ბურჯანაძის მეუღლის ბადრი ბიწაძის ერთ-ერთ მეგობარს 1,800,000 ამერიკული დოლარი გადაურიცხეს. რაც შეეხება გაზეთ პრაიმ ტაიმს, ბურჯანაძის პრეზენტაცია წყვეთში ახალ აგარაკს ეხება. გაზეთმა დაბეჭდა ფოტომასალა ამ აგარაკის შესახებ. დღეს ჩვენ შევიტანეთ სარჩელის სასამართლოში სამი მედია საშუალების წინააღმდეგ, ესენია დრონიჯი, პრაიმ ტაიმი და რუსთავი ორი, რომლებმაც 12 ივნისიდან 15 ივლისამდე გავრცელეს სილისწამებლური და ცრუ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქალბატონმა ნინო ბურჯანაძემ სახელმწიფო ინფორმაციის, სახელმწიფო საიდუმლოების შემცველ ინფორმაციის გაყიდვით მიიღო შემოსავლები და ამ შემოსავლებით შემდეგ 2 მილიონიდან 5 მილიონამდე ღირებულებით სხვადასხვა ინტერპრეტაციებით შეიძინა საცხოვრებელი სახლი. ჩვენ ვითხოვთ ერთი მხრივ ამ მედია საშუალებებისგან უარყოფას ცრუ ინფორმაციის. ჩვენ ეს ინფორმაცია ნინო ბურჯანაძის აგარაკთან დაკავშირებით მოვამზადეთ ჩვენს წყაროზე დაყრდნობით, რომელმაც მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ ნინო ბურჯანაძემ წყნეთში შეიძინა ახალი აგარაკი. ავედით ჩვენ წყნეთში ინფორმაციის გადასამოწმებლად, სადაც დაგვხვდა ქალბატონ ნინოს დაცვის მანქანები და ერთ-ერთი დაცვის თანამშრომელი ჩავწერეთ კლიც, რომელმაც გითხრა, რომ აქ ცხოვრობენ ქალბატონ ნინოს და მისი ოჯახის, თუმცა ამ მომენტისთვის აქ არ იმყოფებიანო, სახლში არ იმყოფებიანო. შემდეგ ჩვენ ვსადეთ ქალბატონ ნინოსთან დაკავშირება, ტელეფონით, სატელეფონო ზარიას მისმა პრეს სამსახურმა არ უპასუხა, მივედით ოფისში და დაუტოვეთ ჩვენი კოორდინატები, ტელეფონის ნომერი, რომ დაგვიკავშირდეს. თუმცა მან არც ეს გააკეთა, აქედან გამომდინარე ჩვენი ძვლებული გავხდით, დაყრდნობოდით იმ წყაროს, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ.